გზებით. აი ჩვენთანაც არ არის ნორმალური გზები. აი როგორი ტალახებში შემოვდივართ. სოციალოდს უყელას უჭირს, ხალხს უჭირს. საჭმელი არა გვაქვს, სასმელი არა გვაქვს. რა შურა დაიხარჯოს ხალხის დასახმარებლად, მაგრამ ხალხის ჩვენ არავინ არ არის. ყველაფერი გასაგებია აქ. არაფერი არ არის. ართმეუნდა რაიონის მოსახლეობის კეთილდღეობაზე, ის გაუმჯობესებაზე. ის როგორ გითხრათ? ხალხს უნდა ეხმარებოდეს, ხალხი გაჭირებულია და ყველანაირად უთი საჭმელი არა აქვს. ქალაქის კეთილმოწყობისთვის უნდა ეხარჯებოდეს. სოციალურ დაუცველი ოჯახები რა მასზე უნდა ეხარჯებოდეს. რაც ყოველივე კარგისთვის უნდა ეხარჯებოდეს. პირველი სოციალური. სოფლის მეურნეობა და ინფრასტრუქტურა. გაჭირებულ ხალხს შეიძლება, გაჭირებულ ხალხს შეიძლება. ჩვენ მაგათი გადასაწყვეტია უნდა. უნდა ეხარჯებოდნენ მაგდაბლა. გადასაწყვეტია მაგათი. სოფლის მეურნეობა და ინფრასტრუქტურა.